ჩანმრთელ და ლამაზ სახისკანზე ყველა ოცნებობს. განსაკუთრებით ეს ქალბატონებს ეხებათ. იმისათვის რომ სუფთა და ნაზი კანი გქონდეს, მხოლოდ ოცნება საკმარისი არაა. საჭიროა მას კარგად მოუაროთ. სპეციალისტების ნაწილი თვლის, რომ კანის მოვლა 14 წლიდან უნდა დაიწყოთ, რადგან სწორედ გარდამავალ ასაკში იჩენს თავს კანის სხვადასხვა პრობლემა. 20 წლიდან კი კანს ინტენსიური მოვლა სჭირდება, თუმცა კოსმეტოლოგების ნაწილი მიიჩნევს, რომ აქაც ზომიერება უნდა დაიწყოთ. Good morning world, it's a brand new day. კანის მოვლისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი მისი გაწმენდა. სპეციალისტები გვირჩევენ, რომ წმენდის ტრადიციულ მეთოდებს არ მიუმართოთ, მაგალითად სახე ჭადის კვილით არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიწმინოთ, რადგან დიდი ალბათობით კანს მნიშვნელოვან ზიანს მივაყენებთ. ეს აწოდებს ჟანგბადს. მათვის ვინც კოსმეტოლოგს ხშირად არ სტუმრობს, სახის პირობებში შეუძლიათ მოუვარნონ სახის კანს. საღამოს სახით სივიწყლით თქვენი კანის ტიპის გამწმენდი ქაფითა და გელით დაიბანეთ. ამგვარად მთელი დღის მანძილზე დაგროვილ ჭუჭყსა და მტვერს მოიშორებთ. სახის პირობებში გაწმენდას ნამდვილად არ უშვებ, მაგრამ მოვლა უცებლად ჭირდება, ძალიან კარგი იქნება ნერვები კვირაში ორჯერ და ისე დამატენიანებელი წასმა. თუ თქვენ არ გაქვთ იმის დრო, რომ კოსმეტოლოგთან იაროთ, სახლის პირობებში შეგიძლიათ მოვლაროთ სახის კანს. ამისათვის არაჩვეულებრივია ფორთოხლის წვენი. ვიღებთ ფორთოხალს, წურავთ. შემდეგ ვიღებთ ბამბის ტამპონს, ვასვლებთ ფორთოხლის წვენში და ვისვამთ სახის ყელისა და მკერდის მიდამოებში. ადა გავიწყდეთ 1-2 საათის შემდეგ ცივიწყლით ჩამოვარდეთ. ასევე ეფექტურია მანდარინი, რომლის ქერქსაც უნდა დაასხათ ცივი ანადუღარი წყალი. გააჩეროთ ერთი დღე ღამე, შემდეგ კი დაწუროთ. ასე მიღებული ციტრუსის წყალი დილით და საღამოს სახის გასაწმენად გამოიყენეთ. სახის კანის მოვლისთვის მარტივი და თან ეფექტური საშუალებაა კიტრიც. უნდა გავხეხოთ კიტრი, დავასხათ არაყი და გავაჩეროთ ორი კვირა. ორი კვირის შემდეგ უნდა გადავწუროთ, დავასხათ ანადუღარი წყალი და დავუმატოთ ერთი ჩაის კოვზი გლიცერინი. მიღებული მასით კი უნდა გავიწმინოთ სახე. გაითვალისწინეთ ჩვენი რჩევები და თქვენ მოვლილი და სუფთა სახის კანი გექნებათ.